ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ 4 დღის განმავლობაში ეგრეთ წოდებული ქვაფენილების საქმეზე მუშები მუშაობდნენ ბატონი მერის, ვიცე-მერის გულორდავას სახლში და მათ არ გადაუხადეს ხელფასი, ხოლო ხელფასის გადახდა დააკისრეს ქვეკონტრაქტორ ამი 2014. ასევე ჩემი ინფორმაციით გია გულორდავა გარეულია ეგრეთ წოდებულ ატკატით 70,000-ის გამორთმევაში ამი 2014-ისათვის, რომელმაც საბოლოოდ გამოიწვია ამ კომპანიის გაკოტრება და საბოლოოდ გამოიწვია ის, რომ მუშებს არ მიეცათ ხელფასი. ნამდვილად 4 დღე მუშაობდით ბორდურების გაკეთებაზე. ქვაფენილები დავიწყეთ, ხო და არ გამოგვივიდა. მის შემდეგ მივატოვეთ ჩვენ ის სამუშაო. ო და მერე ერთი თვის შემდეგ გავაგზელეთ სამუშაო, აგერ არც ვიცოდით ისიც, რომ ვის სახლშით მუშაობდი ჩვენ, მაგრამ ბოლო-ბოლო რო გავიგეთ, ეს აღმოჩნდა ბატონი გულორდავა. რამოდენიმე მუშას ახლა დაგვარი არ მახსოვს, შეიძლება ბატონი ლაშხიაც იყო მათ შორის და მითხრეს, როცა ოვიძიე რომ უნდა დანეგო ეს, რომ ეს ბრიგადა აკეთებს ამ საქმეს ქალაქ ზუგდიდში, ეს სხვა ხელოსანი არ არის. ესენი მოვიდნენ ჩემს სახლში, დაიწყეს მისი დაგება. არ ვიცი, 2 დღე იმუშავეს თუ 3. ძალიან უხარისხოდ აკეთებდნენ. მე უთხარი ეს რატო ხდება ასე? ნორმალური ხარისხის დაგება მინდა. ჩემი ეზო დიდი არ არის, სულ არის 30 კვადრატული მეტრი. ხოდა მინდა რომ კისერი არ მოიდეხოს კაცმა, ისე გავიაროთ. მათ მითხრეს, რომ ეს პირველად ვაკეთებ ამ საქმეს. ეს ჩვენი საქმე არ ყოფილა, ბოდიში მომიხადეს და წავიდნენ. ვიცოცხაგაია გამიგია როგორც ზუგდიდელი, მაგასთან არავით არის საქმიანი ურთიერთობა, საერთოდ არაზრდ არ მქონია და არც მექნება, იმიტომ რომ ის სხვა სამყარო წარმოადგენს, მე სხვა სამყაროა.